მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. მე ვანოს მე ვიცნობ ხშევარდნაძეს მებრძოდე მაშინას და უბრალოდ კირქით ვეუბნებოდი ამ საფლი ამობისას ვიდან და ამბეს კირქით ამბეს წინააღმდეგ ვიყავი და შევარდნაძეს იმაზე ვიყავი რომ მოვაძრო და გადარჩევა მაგრამ ახლა ადამიანებმა სასწაული მოახდინეს და რაღაც ახო თენი მსოფლიო ხედავს და თავი გვეჭრება რომ ისინი მართლა კარგები იყო კაიმარე კარგები გადავყავთ და მე ვიცა ოხრები ბატონ ბიძინა ხომ არ არის ერთი კაია ერთი ბიძინა დანარჩენი არის ნაგავი ბიძინა მაგრამ უნდა ხაზოს ორა ნაძირალები ღვინის ნაძირალი ხო უცხას გამოხდის ადამიანი და მე შეიძლება რაღაცა მიიღოს და მანადი მარტო ბიძინა არის ჯერე არა დანარჩენი არ ჩაც ერთი პოლიტიკოსი მარტო ერთი 5-6 კაცია ოცნებაში რაღაც ოჩანს დანარჩენი. დანარჩენი არ ჩანარჩენ და ზოგი ჯაშუშების მოსკვიდული ვერ ჯაშუშებს უარეს საქმის აკეთებს და გულსაც მეტია უბრალოდ რომ რა არის ამ დაჭირვა თუ ჯერე გამეიძიე მოამზადე მასალა და რაღაცა ბავშვი არა მე გამიშვან და დევიჭირავ მაგას მე ერთი 4 მინის დევიჭირავ მე გამიშვან უბრალოდ რომ დომწიცე წულუკიას როგორც სიძულის თესავს იმას ვიკვილავთ როგორც სიძულის თესავს დესელიას როგორც 1000 რამე ახლა საწმე და ასე და არავა უბრალო ისავარ გლეხივა და რაღაცა ხო და მე დევიჭირავ და მაგენი პროკურორები არიან და რაღაც ერთი სამართლიანი ერთი თქვა თაი საქმე გამეიძიე აა მიმუშა თქვა თქვენია რა